კიდევ ერთი გარდაცვლილი პატიმრის ოჯახი, რომელიც საშიშროების აღსრულების სამინისტროს ოფიციალურ ვერსიას არენდობა. ქართული ოცნების წევრ გაგი კელიბეგოვის მსჯავრდებული ძმა 1 აგვისტოს 18-ე სამკურნალო დაწესებულებაში გარდაიცვალა. ახლობლებს ოფიციალური მიზეზის, ანუ ინფარქტის ვერსიის არ ჯერათ. არგუმენტად კი დამოუკიდებელი ექსპერტის მიერ ჩატარებულ დასკვნას იშველიებენ, რომელმაც ცხედრის კეფაზე სისხლის ნაკვალევი აღმოაჩინა. ოჯახს საეჭვოდ მიაჩნია ის ფაქტიც, რომ კვებისთვის განკუთვნილი პატიმრის ბარათი ბოლო 4 დღის განმავლობაში გამოუყენებელი იყო. გაგი კელიბეგოვი ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა შენახვა რეალიზაციის ბრალდებით დააკავეს. საქმის შესწავლა უკვე დაიწყეს ქართული ოცნების ადვოკატებმა. რასაც ხედავს დამოუკიდებელი ექსპერტი და როგორია ქართული ოცნების იურისტთა პოზიცია. თემის დეტალები ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. დავასვალიერებ სხეული, ბუნებრივი ახლა ესეთი ინექციის კვალი, სიჩარცეების კვალი, რომელიც აშკარად მიუთითებს რეანიმაციულ ღონისძიებებს და ყოველ შემთხვევაში ვიზუალური დათვალიერებით არ არის გამოკვეთილი. В этой стране, знаете, всё можно провести. Ам ქვეყანაში ყველაფერი შესაძლოა, ექსპერტის დაგიდასტურებთ, გარდაცვლილ სკეფის არეში დაზიანება აღენიშნება. იმედია, მედექსპერტები ყველა კითხვას პასუხს გასცემთ, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არც მედექსპერტიზის მჯერა. საშიშრო აღსრულების სამინისტრო კი პატიმრის გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიად ინფარქტს ასახელებს. დღეს კალმახელიძის უწყებამ შესაბამისი განცხადება გაავრცელა. უწყების ინფორმაციით 1 აგვისტოს გაგი კელიბეგოვს სავარაუდოდ მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი განუვითარდა, რის გამოც ის 18-ე სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანეს. მსჯავრდებულს რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობდნენ, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ მოახერხეს. კალმახელიძის უწყება აცხადებს, რომ ფაქტზე უკვე დაინიშნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. ამავე განცხადებაში სამინისტრო იმედს გამოთქვამს, რომ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით მომხდარის წინასწარი შეფასება არ მოხდება.